მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენთვის გაიშლება წითელი და შავი ბრილიანტები, ასეთი დასტა, რომელიც შესანიშნავად გადმოგვცემს შეყვარებული წყვილის ფიქრებს, მათ ურთიერთობას, დაფარულ გრძნობებს, რაც უნდა იცოდეთ და არ იცით. ტარო გაიშლება სქემის მიხედვით, ასეთი დასათაურებით: რა ადამიანია? ანუ გინდათ რომ გაიგოთ რა ადამიანია, ხო? დავსვათ შეკითხვებს და მივიღებთ პასუხებს. ნახოთ რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის ტაროს წითელ და შავ ბრილიანტებს. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება გაჟღერდეს ინფორმაცია, რომელიც თქვენს რჩეულზე იქნება, თქვენ ჩაფიქრებულ პიროვნებაზე რეზონირდება. ნახოთ აბა რა ინფორმაცია იქნება ეს. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული, რაც უნდა იცოდეთ და არ იცით. გაიგებთ თქვენ ახლა ტაროსაგან. რასაც გარეგნულად ამჟღავნებს ეს ადამიანი, ნახოთ. პირველი, მეორე, მესამე. რასაც არ ამჟღავნებს. მეოთხე, რაც არის დაფარული და არ ამჟღავნებს. მეოთხე, მეხუთე და მეექვსე და ბოლოს მეშვიდე. ეს არის საიდუმლო, რაც არის ძალიან ცე დაფარული და რაც უნდა იცოდეთ. საიდუმლო, აი ეს პირველი. საუბრობთ ჩაფიქრებულ პიროვნებაზე და უნდა ვეცადოთ ყოველ შემთხვევაში შევეკითხოთ ტაროს და ვეკითხებით, თუ რა ადამიანია ეს პიროვნება, რა ადამიანი თქვენს წინაშია წითელი და შავი ბრილიანტები. პირველი, მეორე და პირველი, მეორე და მესამე. რა ადამიანია, რასაც გარეგნულად ამჟღავნებს. აქ ჩანს პიროვნება, მშვენივრად ჩანს მისი გრძნობები, რომანტიკული გრძნობები. არის ცოტა ჭირვეული, არის რბილიც ხასიათებით. შეიძლება ითქვას, რომ აი დედიკოს შვილს რომ ეძახიან ხოლმე რაღაცა, აი ერთი შეხედვით შეიძლება ასეთი შთაბეჭდილებას დატოვოს. დედიკოს შვილი. აქ რა წერია? ერთი წამით. ხო, ესე იგი შეუმდგარი პიროვნება, რომელიც აი შეიძლება 35 წლის იყოს, მაგრამ მაინც ბიჭობაში რორჩება, აი ესეთი პიროვნება. გარეგნულად აი ასეთ შთაბეჭდილებას ტოვებს. მეორე. შეიძლება მოგეჩვენოთ, რომ ეს ადამიანი არის მატყუარა. შეიძლება მოგეჩვენოთ, რომ მისგან არაფერი არ გამოვა. რაღაც უიმედობის, უპასუხისმგებლობის შთაბეჭდილებას ტოვებს ეს ადამიანი. აგრეთვე შეიძლება მატყუარა შთაბეჭდილებაც დატოვოს ამ ადამიანმა. ეს რაღაც გარეგნულად შეიძლება აი ასეთი შთაბეჭდილება დატოვოს. მატყუარა, რაღაც გაუცხოვებული, თქვენგან გაუცხოვებული, მიდრეკილი აზარტული თამაშების მიმართ. ამნათაც ჩანს აი აქ ეს.
რასაც გარეგნულად ამჟღავნებს ეს პიროვნება. მოკლედ, არასერიოზულ შთაბეჭდილებას ამჟღავნებს ეს ადამიანი ერთი შეხედვით. და ესეც კიდევ საქმესთან დაკავშირებით. არა კეთილ სინდისიერი. მოკლედ, სამივე არკანი რაღაც ახასიათებს ამ პიროვნებას, როგორც უარყოფითი პიროვნება. არა კეთილ სინდისიერი, არა სერიოზული, ჩამოუყალიბებელი, მატყუარა, რაღაც ეს, გარეგნულად, ერთი შეხედვით, აი ასე შთაბეჭდილებას ტოვებს. მაგრამ თან ჩანს, რომ რაღაც რომანტიკულ ურთიერთობაშია და აი ეს ახალისებს, აი ეს სიყვარულში ყოფნა, რომანტიულობა. შემდეგ მეოთხე, რასაც არ ამჟღავნებს, რაც არის დაფარული მასში. არამჟღავნებს საქმის მიმართ თითქოს რაღაცა ინტერესს. რაღაც აინტერესებს, რაღაცა საქმე, კონკრეტული საქმე აინტერესებს. აი ნახეთ, თითქმის დაკავებულია, რასაც არამჟღავნებს და თქვენ არც გეუბნებათ. რაღაც საქმეა, რაღაცა მისწრაფება მისი, რომელთაც ძალიან ინტენსიურად არის დაკავებული. მთელი გონებით არის ჩართული ამ საქმეში. და მეშვიდე, საიდუმლო. იცით, ეს ადამიანი ჩანს როგორც ინტელექტუალი. თავისი საქმე აქვს ამას, თავისი საქმე, თავისი გზა. და რაც შეეხება აი ამ რომანტიულ გადახვევას, აი ამ გრძნობებს, ну მოეწონეთ, მოსწონს ეს ურთიერთობა, მოსწონს ამ ურთიერთობაში ყოფნა, მაგრამ მისი ინტერესი, მისი ფიქრები არის თავისი საქმისკენ. კიდევ გეუბნები, თითქოს ერთი შეხედვით არასერიოზულ შთაბეჭდილებას ტოვებს, მაგრამ ეს პიროვნება იმდენად, როგორ გითხრათ, აი ეს ურთიერთობა იმდენად გამრთობია მისთვის, რომ თავის თავს უფლებას აძლევს, რომ გაერთოს ამ ურთიერთობაში რაღაცა ერთგვარი შვება, რომ თავი იგრძნოს ცალკე აი ამ პრობლემებისგან. რა პრობლემებშიც არის პრობლემა, ეს არის უფრო საქმიანი პრობლემა. საქმიანი, აი მისი გონება არის საქმიანად დაკავებული საქმეში, აი საქმე, ფინანსები და საქმე, განათლების მიღება. ეს ადამიანი არის საკმაოდ სერიოზული პიროვნება. ხოლო რაც შეეხება თქვენთან ეს ურთიერთობა, კიდევ და კიდევ გიმეორებთ, რომ ეს არის მისთვის ერთგვარი რელაქსი, გართობა, გადახვევა თავისი რაღაც სერიოზული გზიდან, რომელ გზასაც ადგას ეს ადამიანი. მოდით აბა შევეკითხოთ, დავამატოთ სხვა დასტა. ძალიან საქმიანი ადამიანია. ძალიან, მაგრამ ეხლა ამ ეტაპზე ჩანს, როგორც შეყვარებული. თქვენზე შეყვარებული. ნახოთ ეს პიროვნება, ამ პიროვნების ნაბიჯები თქვენკენ. თქვენ ძალიან მნიშვნელოვანი ხართ ამ პიროვნებისთვის. ტრიუმფალური სვლა, შეიძლება ითქვას, ისეთ ნაბიჯებს, თამამ ნაბიჯებს გამს თქვენკენ. და ვნახოთ მისი წინადადება. რას გთავაზობთ ეს ადამიანი? ამ ადამიანს კიდევ და კიდევ გიმეორებთ, აქვს თავისი რაღაც საქმე, თავისი მისწრაფება.
აი ეს საქმიანობა რა საქმეშიც არის ხო? ხელს უშლის თავისი პირადი ცხოვრების აწყობაში. ხელს უშლის, რომ პირადი ცხოვრება მოიწესრიგოს, პირადი საკითხები მოიწესრიგოს. და ამაზე ბევრს ნერვიულობს, ბევრს დაარტყობს. როგორ შეიძლება რომ შეუთავსოს ერთმანეთს აი ეს პირადი საკითხები და თავისი საქმიანობა. ნახოთ მისი წარმატება ამ საქმეში. ძალიან დასაქმებულია. შეიძლება ითქვას, რომ მისი საქმე მას აი კისერზე როგორც ტვირთი ისე აწევს. მიზნის მიღწევა ჩანს თავის საქმიანობაში, რაღაც წარმატებას აღწევს. და მატერიალური კეთილდღეობაც ჩანს. მატერიალური კეთილდღეობაც ჩანს და როგორც გამოჩნდა, ესე იგი მატერიალური კეთილდღეობა არის მისთვის პრიორიტეტული, ხოლო გრძნობები და სიყვარული უკვე მეორე პლანზე გადადის. აბა ვნახოთ ახლა თქვენ სათხართ მის ცხოვრებაში. თქვენ სათხართ მის ცხოვრებაში. სავარაუდოდ, აი ამ თავის საქმეს მოაგვარებს და შემდეგ დააყენებს საკითხს ძალიან სერიოზულად თქვენთან მიმართებაში. თქვენ უკვე გეცოდინებათ ეს მისი ხასიათი და მინდა გითხრათ, რომ მოითმინეთ. მოითმინეთ, იმიტომ რომ ამ პიროვნებას თქვენ მოსწონხართ. თუ თქვათ, გადაერთვება თავის საქმეზე, ეს სულაც არ ნიშნავს იმას, რომ თქვენ არ უნდიხართ და არ მოსწონხართ. ეს ადამიანი თავის საქმეს მიიყვანს ბოლომდე და მოტრიალდება თქვენკენ ისევ, რომ თავისი პირადი ცხოვრება ააწყოს თქვენთან. და აი ეს აწყობა, მე მგონი, თქვენ ცხედავთ, რაც ჩანს ამ არგანზე. ადამიანი, ვისთანაც თქვენ გაქვთ ურთიერთობა, არის ინტელექტუალი, არის მიზანდასახული, რაღაც ძალიან ისეთ გზას ადგას, განათლების გზას. და თავიდან გამოჩნდა ისე, რომ თითქოს მატყუარა ისა ესა, მაგრამ იცით რა არის, რაღაცნაირად ერთი შეხედვით საბეჭდილებას ტოვებს ასე, რომ არის უყურადღებო, მატყუარა და ასე შემდეგ. მაგრამ სინამდვილეში ეს პიროვნება არამჟღავნეთ თავის პირიქით საქმიან დამოკიდებულებას თავის პროფესიიდან გამომდინარე. რაც არის დაფარული მასში, ეს არის მისი შრომის მოყვარეობა, მისი განათლების მიმართ წყურვილი, მისი პატიოსნება, მისი ფიქრი, სერიოზული ფიქრები, მისი მივლინებები და ასე და ასე. მოკლედ, ძალიან ძალიან გადაღლილი პიროვნება. და აი თქვენ თუ მოითმენთ, სანამ გამჟღავნდება ეს პიროვნება ბოლომდე, მოიგებთ. მინდა გითხრათ, მოიგებთ უბრალოდ და თქვენს გვერდით იქნება ძალიან კარგი პიროვნება, განათლებული, განვითარებული მენტალურად და სერიოზული კაცი. აი ესე განვითარდება თქვენი ურთიერთობა. მისი სურვილია, რომ თავისი პირადი ცხოვრება მოიწყოს და აი ეს სურვილი, ამ სურვილით თქვენ დაგიკავშირებთ თავის ბედს. აი რაღაც აი ესეთი ინფორმაცია წავიკითხე. რაც შეეხება მისი განათლების სურვილი ჩანს აი აქედან. მისი განათლება და აქედანაც ჩანს. აი ეს რაც დაფარულია მასში. ხო, და მოკლედ, აი ესეთი ინფორმაცია და მისი შეყვარებულობა აი აქედან ჩანს. მისი შეყვარებულობა და რომანტიულობა. ამის მიხედვით შემიძლია ვთქვა, რომ დასაწყისში იქნება ცოტა აი ასეთი ზერელი გრძნობები, ფლირტი, რომელიც შემდეგ და შემდეგ დაგაგვირდებათ ეს პიროვნება, გააკეთებს დასკვნებს და მისი გრძნობები და მისი თქვენს მიმართ დამოკიდებულება სულ უფრო გასერიოზულდება და ყველაფერი განვითარდება ისე, როგორც გითხარით. აი ესეთი ინფორმაცია მოგაწოდათ ტარო და ჩვენ გავშალეთ ორი ტარო თქვენთვის პიროვნების შეცნობაზე. რა ადამიანია, ანუ ვისაც აინტერესებს კონკრეტული პიროვნება, ჩაფიქრებული პიროვნება, რა ადამიანია.
Ну, საუბარი გვაქვს, რა თქმა უნდა, შეყვარებულებზე. შეყვარებულზე, თქვენ შეყვარებულზე, რომელიც გაინტერესებთ სინამდვილეში რა ადამიანია. Კიდევ და კიდევ შეგახსენებთ, რომ არ მოტყუდეთ გარეგნული თვისებებით არ შეაფასოთ ეს ადამიანი და შეცდომა არ დაუშვათ, იმიტომ რომ მისი შინაგანი სამყარო არის სულ სხვა ვიდრე გარეგანი. რამდენადაც ეს არის მორიდებული პიროვნება და არამჟღავნებს თავის აი შიდა სამყაროს. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააწკაბეთ, დალაიქეთ, ეს მადლიერება აუცილებელია თქვენი მხრიდან ასეთი მშვენიერი ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ. დალაიქეთ. ეს მადლიერება აუცილებელია ტაროსთვის, ჩემთვის, როგორც სამოტივაციო და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343, ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ, დავდგათ დრო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული, რომ აღარ შეგეშლებათ კონკრეტულ პიროვნებასთან, გააბათ თუ არა ურთიერთობა. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის მფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.